Შინაგა საქმეთა სამინისტროს ინიციირებით თბილისის საპატრულო პოლიციას გადაეცემა 10 ცალი სპეციალური საშუალებებით მოწყობილი Hyundai-ის მარკის მიკროავტობუსები, რომლებიც მთლიანად აღჭურვილია პოლიციელისათვის საჭირო ყველა თანამედროვე სპეციალური საშუალებებით და ტექნიკით. აღნიშნული მიკროავტობუსებით მოხდება ექსტრემალურ სიტუაციებში და განსაკუთრებულ შემთხვევებში საპატრულო მობილური ჯგუფების გადაყვანა და გადაადგილება. ჩვეულებრივ რეჟიმში საპატრულო ეკიპაჟები აღნიშნული მიკროავტობუსებით მოახდენენ პატრულირებას თბილისის სხვადასხვა უბნებში.